მანამდე საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, უფრო მონაცო ნაწილში და არ გამორიცხავ რომ ნაცების დაყრდნით ჯორია. Საუბრობენ იმაზე რომ სალომე, პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს გვარამიას და გამოუშვებს გარეთ. Მე უბრალოდ ვიჭებ მომამზადე ძალიან ცივი ამონარიდი იმ სიტუაციისა, რომელიც აკადრა საქართველოს პრეზიდენტს ნიკა გვარამია. სამართლიანობისთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ თავად გვარამიამ თქვა, რომ არ მიმართოთ შეწყალებისთვის, თუმცა მაგათი ეგ სპეციალურად არის ნათქვამი და ეგრეა. Ირი და ის ადგილი ერთ და იგივე აქვს ნაცებს და ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს. ეგ ვითომ გმირობს კაცო, თორე არ მიმართოთ შეწყალებას, ეგრე უნდა თქვას, იცის თორე, სხვა მიმართავს. კაი, ნახოთ, აბა ერთი აი სალომე ზურაბიშვილი როგორ მოსწონდა, როგორ უყვარდა და მოსწონებას და შეყვარებას საერთოდ არ არის. Იდეა და მორალურ სტანდარტის მიხედვით ხელმძღვანელობდა მის სამართლს. პრეზიდენტობა არის მომზადება საქართველოს მხრიდან აღიარებისა სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის. სალომე ზურაბიშვილს ყველაზე სამარცხვინო კანდიდატს საქართველოს პრეზიდენტობის ისტორიაში ხმას მისცემს მიმაჩნია ქვეყნის გამყიდველად მასთან ერთად. პირდაპირ ამ ღიათ ვაცხადებ სალომე ზურაბიშვილი, მაგრამ არა უბრალოდ ხალხი, ასე უვნებელი ხალხი, რეზიდენტი ხალხი, საქართველოს მავნებელი ხალხი რო არის, ეს ფაქტია, მაგრამ რეზიდენტი თქვენ სისხლს დავლებთ. ცხადია, ბევრად უფრო მწარე იქნება ჩვენი ხვედრი თუ ავირჩევთ სალომე ზურაბიშვილს, არა სალომე ზურაბიშვილს, კოლაბორაციონისტ პრო პუტინურ კანდიდატს, მოღალატეს უარს ვაცხადებთ და გთხოვთ, რომ ყველა მოთხრა თუ არის მას ჩვენი ამ ჟესტით ვიწვევ პირველ რიგში ჩემი არქის მთავარსახეებს, ნანუკა ჟორჟოლიანს, მაია ასათიანს, ნოდარ მელაძეს, გიორგი გაბუნიას, ეკა კვესიტაძემ უკვე ეს გააკეთა, სალომე მოღალატეა, ჭამეთ წიწაკა და იყავით პატრიოტები. ნებისმიერ კონსერვატიულ საზოგადოებაში, დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში უპირველეს ყოვლისა, დასავლეთ ევროპაში, კათოლიკურ საზოგადოებაში შეახსენებდნენ იმას, რომ იგი იყო მისი შვილების ნათლის ცოლი. Უფრო სწორედ, ჰქონდა კავშირი მისი შვილების ნათლიასთან, მაშინ როდესაც იყო ყავდა ქმარი. ეს არავის საქმე არ არის, შეიძლება მორალის საქმეა, მაგრამ საპრეზიდენტო კანდიდატებისთვის ეს იქნებოდა დასასრული ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში. ქალისთვის, რომელიც იძახის, რომ მართმადიანი ვარო, ეხა ახსნას მართმადიანობის პრინციპებით მისი საქციელი. დიახ, მართმადიდებლურ ქვეყანაში მართმადიდებლურმა მრევლმა, რომელიც ამომრჩევლის დაახლოებით 70%-ია, უნდა იცოდეს, რომ ქალბატონი ზურაბიშვილი არის ძალიან ძიმე მართმადიდებლური გადაცდომის ჩამდენი და იმყოფება მძიმე ცოდვაში. არაფერში არ მჭირდება მე მორალური უპირატესობა სალომე ზურაბიშვილთან იმ ვითარებაში, როდესაც შეიძლება ამის გამო ქვეყანა დამარცხდეს და ის წაიყოს ვლადიმერ პუტინმა. ფსკერი ეს მართლა, აი ძალიან ფსკერი და ნუ აქ უსასრულოდ შეიძლება ეს ფსკერი გავამრავლოთ, იმიტომ რომ ჯესერტი არის ჩვენ ფაქტად გვახსოვდა ყოველთვის გვარამიას გამოხტომები, მაგრამ როდესაც კიდე ერთხელ გადაიმეორებ და ესე პირდაპირ უყურებ, ის ემოციები და ეს გრძნობები ახლდება, გესმის, ის ბრაზი ახლდება. ესე იგი, რა თქმა უნდა, რომ ადამიანს პირად განსაკუთრებულ სექსუალურ ცხოვრებაზე საუბარი არ შეიძლება, ინტიმურ ცხოვრებაზე და მათ შორის მითუმეტეს დაბრალება და ტყუილები, ხო? Და თან იმ პირობებში, როცა ვაფშე არ გაინტერესებს მართმადებლური მოსახლეობის აზრი. ვაფშე კი არ გაინტერესებს. პირი. ებრძვი. ანუ ეს არის ორმაგად ეთი არაეთიკური, ორმაგად ფსკერი, რაც კი შეიძლება გააკეთო და გვერდით რო უზის ის ლიბერალური დეკორატიული მორალი, მართლა დეკორაცია, აი ამ რა ვიცი ანახეთ, აგერ აქ ჩვენი ხელოვნური ყვავილი რო არის, ამას უფრო მეტი გავლენა აქვს, მე მგონი, ვიდრე იმას და მეტი ღირსება. ქალი ამბობს, რომ მე ვარო რაღაცა ლიბერალური ტრენდების და ლიბერალური მორალის ისეთი ყველაზე პრინციპული მიმდევარიო და ეს ალაპარაკა გვერდით.
გვერდით ესეჯდა და ეს სისულელეები, ეს სიბინძური ალაპარაკა და ხმა არ ამოუღია. თანამედროვე. ეკაკვესიდაძეს. თანამედროვე. სირცხვილი. საქართველოს თანამედროვე ჟურნალისტიკის არსებობის მანძილზე ფსკერზე ესეთი ბურგვითი სამუშაოები რომ უფრო ქვევით მინდაო არავის არ ჩაუტარებია როგორც ვიდრე გვარამი ვიდრე აი გვარამია ამ საპრეზიდენტო არჩევნების პერიოდში რაც იკადრა საომო ზურაბიშვილზე იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ჩვენ რამდენი ნაგავი რამდენი ცილის წამება რამდენი ამორალური ბრალდება თუ ტყუილი თუ ასე შემდეგ მოგუსმენია და გვინახავს თავარზე ფორმულაზე ტევეპიროზე მაშინდელ რუსთავიორზე მაგრამ და თან გვინახავს აბსოლუტურად ყველაზე ხო ბიზნეს ივანიშვილი დაწყებული, ღარიბაშვილი გაგზელებული, ასე შემდეგ ასე დამყარ. ამ ესეთი კალი თავდასხმა გააკეთე. არა, ესეთი კალი. შლეგი. ანუ მაყურებელს რომ მოუწოდებ რომ ქრისტიანულ ცოდვაში არისო. თავისი სექსუალური ცხოვრების, არასწორი სექსუალური ცხოვრების მიხედვითო და მაგითი რო ცდილობ რომ გააშავო. ან ისე რომ შენ ვაფშე არ გაინტერესებს ქრისტიანული მორალი. შენ იხსენებ ხომ ხშირად იმას რეალტივიმ რო გაუკეთა ივანიშვილს რო ხიბავებზე ხო? ესენ კითხავები და ნათოხილველები რომ მოიყვანეს რომ ეს ცუდი კაცია ის ბეო სასაცილო მაინც. ხო, ანუ ეგეც კი რაღაც დონის სტანდარტი შეიძლება იყოს რა. ანუ ეგეთი პერფორმატიული სიუჟეტი რომ მოამზადო. ეს სხვა კალიბრი იყო ვაფშე.